მოგესალმებით ეთერშია სამხრეთ სკაიპის ფოლკლორული გადაცემა „პირის აქცენტი“. მე თემოინა სარიძე ვარ. არჩევნებამდე ერთი დღე დარჩა. დღევანდელი გადაცემაში ვისაუბრებთ კენჭისყრის დღეზე. რა რეგულაციებით ჩატარდება 2 ოქტომბრის არჩევნები, რა არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ზოგადად და რა სიახლეები არის კოდექსში. საკითხზე სასაუბროდ ჩვენ გვერდება ბორჯომის საოლქოს არჩევნო კომისიის თავმჯდომარე ლევან დევიძე. მოგესალმებით ლევან, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით თემო, მივესალმებით ფეს. მადლობა ლევან, საუბარი დავიწყოთ უშუალოდ თვითმმართველობის არჩევნებზე და აუხსნათ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს და ზოგადად ამომრჩევლებს, რას გულისხმობს თვითმმართველობის არჩევნები და ვისი, ასე ვთქვათ, არჩევა მოუწევთ 2 ოქტომბერს ამომრჩევლებს. ზოგადად ნებისმიერი, ასე ვთქვათ, დემოკრატიული სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლს წარმოადგენს ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობა, ზოგადად თვითმმართველობის ფუნქცია და მისია ძალიან მოკლედ რო განმარტოთ ზოგადად როგორც ერთ-ერთმა მოქალაქემ, ეს არის ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების მოგვარება. თვითონ თვითმმართველობა წარმოდგენილია როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანოს, საკრებულოს, ასევე აღმასრულებელი ორგანოს, მერის და შესაბამისი, ასე ვთქვათ, აპარატის სახით. სწორედ რომ ამ ორი სტრუქტურული ერთეულის, ასე ვთქვათ, აკომპლექტების მიზნით იმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომლის შედეგადაც დაკომპლექტდება, ასე ვთქვათ, როგორც უკვე ვთქვით, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობები, საკრებულოები, თვითმმართველი თემების და ასევე არჩეული იქნება აღმასრულებელი ორგანოს უმაღლესი, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი პირები, ქალაქის მერე. ლევან, საინტერესოა, რამდენი ბიულეტინის გადაეცემა თითოეულ ამომრჩევლებს, რომლებიც იქნებიან უბანზე და თითოეული ბიულეტინი, ასე ვთქვათ, რა იქნება ამ ბიულეტინებში შესული ინფორმაცია? ვისი შემოხაზვა მოუწევთ? შესაბამისად, ამ კონკრეტული არჩევნებისთვის თითოეულ ამომრჩევლებს ძირითადად გადაეცემა სამი სახის ბიულეტენი. ეს არის მერის ბიულეტენი, რომელშიც კონკრეტული კანდიდატები იქნება ჩაბუტული მერობის კანდიდატის მერობის კანდიდატობის იმ კონკრეტულ საარჩევნო ოლქში. ასევე გადაეცემა მაჟორიტარული პროპორციული ბიულეტენი. მოგეხსენებათ, რომ თვითმმართველობის არჩევნები შერეული საარჩევნო სისტემით ტარდება, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მაჟორიტარული და პროპორციული საარჩევნო სისტემით, შესაბამისად პროპორციული სახის საარჩევნო ბიულეტენებში იქნება იმ კონკრეტულ საარჩევნო ოლქში რეგისტრირებული პოლიტიკური პარტიების ჩამონათვალი, რომელთა შორისაც ამომრჩევლებს მოუწევს არჩევნების არჩევანის გაკეთება და შესაბამისად მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში თითოეული ადგილობრივი მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის საზღვრების შესაბამისად ჩამოთვლილი იქნება მაჟორიტარი კანდიდატები. მაგალითად, ბორჯომის საარჩევნო ოლქის მაგალითზე რომ განვიხილოთ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენ გვეყოლება მაჟორიტარული და პროპორციული საარჩევნო სისტემით არჩეული წევრები და კონკრეტულად რა ვთქვა, 11 მაჟორიტარი და შესაბამისად 22 პროპორციული წესით არჩეული საკრებულოს წევრი, საერთო ჯამში, ანუ საკრებულო იქნება 33 წევრისგან შემდგარი. შესაბამისად მთლიანად ბორჯომის საარჩევნო ოლქი აყოფილია 11 ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქად და თითოეული ადგილობრივი მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის, ასე ვთქვათ, ამომრჩეველი ირჩევს საკუთარ წარმომადგენელს თვითმმართველობაში, რომელმაც მათი ხმა უნდა მიიტანოს თვითმმართველობაში და როგორც დახაზი გაუსწრდა ძალიან მოკლედ განმარტე თვითმმართველობის არსებობის ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხი უნდა მოაგვარონ ამ ადამიანებს. მადლობა. აი, უშუალოდ რომ დავიწყოთ საუბარი უკვე კენჭისყრის დღეზე, როდის იხსნება საარჩევნო უბანი და რა ხდება, ასე ვთქვათ, რა არის პირველი ნაბიჯები უბნის გახსნისას და ასევე საინტერესოა რა რეგულაციების დაცვა მოხდება COVID-ისგან უსაფრთხო გარემოს შესაქმნელად. რა არის, ასე ვთქვათ, რა უსაფრთხოების ნორმები არის მიღებული არჩევნებისთვის? რაც შეეხება თვითონ საარჩევნო უბნების გახსნას, კანონმდებლობის მიხედვით ყველა საარჩევნო უბანი იხსნება დილის 7 საათზე. დილის 7 საათიდან კენჭისყრის პროცესის, ანუ არჩევნების დაწყებამდე პერიოდში თითოეულ საუბნო საარჩევნო კომისიას აქვს განსახორციელებული კონკრეტული, ასე ვთქვათ, საქმიანობები. ეს არის ფუნქციების გამოვლენა და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხები იმისთვის, რომ მოემზადონ ამომრჩეველთან შესახვედრად. და უკვე კენჭისყრის პროცესი იწყება დილის 8 საათზე. როგორც ისეთ 8 საათიდან 20 საათის პერიოდში ხორციელდება ზოგადად მოქალაქების მიერ მიწვიცემის პროცესი. რაც შეეხება COVID რეგულაციებს, ინფექციიდან და მსოფლიოში არსებული პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე,
ჩვენ 2020 წლის არჩევნებით სწორედ ამ ამგვარი რეგულაციების საშუალებით ჩავატარეთ, რამაც შეიძლება ითქვას, რომ მინიმუმამდე დაიყვანა, ასე ვთქვათ, გავრცელების, ასე ვთქვათ, საფრთხე და ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, წინა არჩევნების მაგალითზე შეიძლება განვიხილოთ. წინა არჩევნების მაგალითმა ასევე რაღაც გარკვეული დამატებითი სიახლეებიც, ასე ვთქვათ, განაპირობა 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის. რა რეგულაციები იარსებებს ზოგადად საარჩევნო უბანზე? უბანზე იქნება წარმოდგენილი გავყოთ ორ ნაწილად ზოგადად დაცვის მექანიზმები. ერთი ეს არის კოლექტიური დაცვის საშუალებები და მეორე ეს არის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები. რაც შეეხება კოლექტიური დაცვის საშუალებას, ეს არის დეზობარიერი, რომელიც ყველა საარჩევნო უბანთან იქნება განთავსებული და შესაბამისად სპეციალური სითხით დამუშავებული, რომელიც გამორიცხავს, ასე ვთქვათ, და ამცირებს რისკს ზოგადად ვირუსის იმ პენჭისხის შენობაში და ოთახში მოხვედრის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ასე 2020 წლის არჩევნებზეც იყო და თელსაც იქნება, ეს არის სპეციალურად დამატებითი თანამშრომლის ყოლა თითოეულ საარჩევნო უბანზე, რომელიც აღჭურულია შესაბამისი ეკიპირებით, ინდივიდუალურ დაცვის საშუალებებით და სხვა საშუალებებით, რომლის საშუალებითაც ხშირად შეხება ზედაპირების დამუშავებას ახორციელებს დღის განმავლობაში, კენჭისყრის დღის განმავლობაში, მინიმუმ 3 საათში ერთხელ, ასევე კენჭისყრის წინა დღეს და კენჭისყრის მომდევნო დღეს. ეს შეიძლება განხორციელდეს როგორც კოლექტიური დაცვის საშუალება. შეიძლება ინდივიდუალური დაცვის საშუალება. ინდივიდუალური დაცვის საშუალებები არის გათვალისწინებული ამომრჩევლისთვის და ზოგადად კენჭისყრის არჩევნებში მონაწილე ყველა სხვა ჩართული მხარისთვის. უნებრივია საუბრობს არჩევნო კომისიის წევრებისთვის, ეს არის სამთავრო ფარი, პირბადე, ხელთათვანები. ეს არის, ვთქვათ, ყვა სხვათა უფლებამოსილი პირების, რომელიც შეიძლება კენჭისყრის შენობაში იმყოფებოდნენ, მათთვის ასევე გათვალისწინებულია ჯერადი პირბადეები, ინდივიდუალური გამოყენების საწერკალმები ამურჩევლებისთვის და რა ვიცი, მე ფიქრობ, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები ზოგადად თავისი არსითელი მასშტაბური ღონისძიება, ასევე საკმაოდ მასშტაბური, ასე ვთქვათ, პრევენციული ღონისძიებები გეგმილი, რომელიც ლევა, როგორც ვთქვით, აი უბანზე მისულ ამომრჩევლებს აუცილებლად მოუწევს თერმოსკრინინგის გავლენას, ხო? რა შეიძლება თერმოსკრინინგს? სწორედ შენიშნეთ, მე მათავაში გულად კითხე წეხან ამომრჩევლებს, მადლობა ამ კითხვისთვის. თერმოსკრინინგს ექვემდებარება კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე ყველაპირი გარდა ამომრჩევლის. ამომრჩევლისთვის არ არის დათქმა, რომ მან უნდა გაიარო თერმოსკრინინგი ან ტემპერატურის კონტროლი, მაგრამ დაწყებული კომისიის წევრები, ყველა კომისიის თანამშრომლები, საარჩევნო ადმინისტრაციის ყველა თანამშრომელმა, რომელიც იმ კონკრეტულ საარჩევნოა, მედიის ყველა წარმომადგენელმა, ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებელი ორგანიზაციის დამკვირვებლებმა და სუბიექტის წარმომადგენლებმა უნდა გაიარონ აუცილებლად თერმოსკრინინგი, უნდა მოხდეს მათი ასე ტემპერატურის კონტროლი. და მინდა გითხრათ, რომ ცხელების აფიქსირების შემთხვევაში თავცახად დადგენილი ნორმების მიხედვით ირი ექონდებარება ხელმეორედ გადამოწმებას, ასე ვთქვათ, ტემპერატურის გადაკონტროლებას და გადაკონტროლების შემდეგ ტემპერატურის 37-ის დაფიქსირების შემთხვევაში პირს, ასე ვთქვათ, ეგრძელება კენჭისყრის ოთახში შესვლა. თუმცა თუ ასეთი შემთხვევა მოხდება და ამის გამო მაგალითად სუბიექტის წარმომადგენელი ან რომელიმე კომისიის წევრი, ასე ვთქვათ, რომელიმე პარტიის მიერ დანიშნული კომისიის წევრი კენჭისყრის ოთახში შესვლას ვერ მოახერხებს კანონმდებელმა და ამ შემთხვევაში საარჩევნო, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციამ და ცესკომ ამ სუბიექტებს უფლება და შესაძლებლობა მისცა, რომ იმავე დღესვე ჩაანაცვლონ თავიანთი წარმომადგენელი იქნება თუ პრი ახლა დანიშნული, რომელსაც უფლება ექნება, რომ მივიდეს საარჩევნო უბანზე და წარმოადგინოს შესაბამისი სუბიექტის ინტერესები ან მიიღოს მონაწილეობა ზოგადად არჩევნების პროცესის ორგანიზებაში, როგორც ლევან, როგორც წინა არჩევნებში და ასე ვთქვათ, როგორც სესიამ, ასევე ამორჩევლების შემოწმება მოხდება მარკირების სითხეზე. და ასევე, როდესაც როგორც ვიცით, ამორჩეული როდესაც იქნება უბანზე, მათ გადაეცემათ ასე ვთქვათ ერთჯერადად მიცემული კალმები, რომლებიც ისე უკავნა დააბრუნონ მათთვის ასურველი სუბიექტების შემოხაზვის შემდეგ. საი მუდმივად არის ხოლმე საუბარი, რომ ზოგიერთ ამორჩეულს არსურს მარკირების სითხის გაკეთება. კიდევ ერთხელ რომ გავამართოთ, შეუძლია თუ არა მამრჩეველს რომ გააკეთოს არჩევანი, გაიკეთოს თუ არა ის მარკირების სიტყვას? მოკლედ, ჩვენ მაინც ამ კითხვიდან გამომდინარე ვეხებით ზოგადად კენჭისყრის პროცესის მიმდინარეობას და იმ ეტაპებს, რომელიც ზოგადად ამორჩეველმა კენჭისყრის შენობაში მისვლის შემდეგ უნდა გაიაროს.
ამდენად მოდი ეს თლიანობაში ერთად რომ წარმოადგინოთ ეს პროცესი, მაინც დავიწყებთ სწორედ მარკირების შემოწმების პროცედურით, თუმცა დახურჯელებს პირველი ასე ვთქვათ კომისიის წევრი, რომელსაც ნაკადის მონტესრიგებელი ქვედა, რომელიც ყველა მოხჩევალს ხდება სარჩუნობის შენობის შესასვლელი. ნაკადის მონტესრიგებელი კომისიის წევრი არა მხოლოდ მარკირებას უმოწმობს ამორჩევალს, არამედ მიუთითებს, რომ დაიმუშაოს ხელები სპეციალური სიტ პრევენციის მიზნით და ასევე იდენტიფიცირების მიზნით, მის მიერ წარმოქმნილ დოკუმენტში არსებულ ფოტოს თან შედარების მიზნით, სწავს ამორჩევალს დროებით მეფას პირდაპირ. ჩვენ ადრე გქონდა მაგალითად პანდემიამდელ პერიოდში კანონმდებლობები ამბობდა ესეთ რამეს, რომ თუ ამორჩევალს აღენიშნავ მარკირება, ის ვირშევა ეს ყველა შენობაში, მაგრამ ამ ნორმას კიდე დაემატა ერთი, თუ ამორჩეველი ხელების ამორჩევაზე უარსი თქოს ამ პირბადეს დროებით არ მოიხსნის, ესეც არის საფუძველი იმის, რომ ნაკადის მომწესრიგებამა ასეთი კატეგორიის ამორჩეველს არ მისცეს უფლება კენჭისყრის პროცესის გაგრძელების. თუ ეს ყველა პროცედურა წარმატებით გავიარეთ, უკვე ამორჩეველი მიდის რეგისტრატორ კომისიის წევრთან, რეგისტრატორი კომისიის წევრი კიდე ერთხელ სიაში მისი მონაცემების მოძებნის შემდეგ შედარების მიზნით და იდენტიფიცირების მიზნით კიდე ერთხელ ქოს ამორჩევალს მოიხსნას პირბადე და თუ ის უარს იტყვის ამ შემთხვევაში, მას ასევე უარი ეთქმება ზოგადად პროცედურის გაგრძელებაზე, მაგრამ მოდი განვიხილოთ უკეთესი ვარიანტი, როდესაც ამორჩეველი იხსნის პროექტის პირბადეს. პირველი, რასაც რეგისტრატორი შეთავაზობს, ეს არის სწორედ მარკირების პროცედურა. მარკირების პროცედურა ეს არის პროცედურების გაგრძელების შესაძლებლობა ამორჩეველის. ამორჩეველის მხრიდან მარკირებაზე უარი ავტომატურად ნიშნავს უარს ზოგადად კენჭისყრის პროცესის მონაწილეობაზე და შესაბამისად ასეთ ამორჩეველზე შესაბამისი სახეობისა და რაოდენობის ბიულეტინები არ გაიცემა. თუ ის მარკირებას გაიკეთებს, უკვე რეგისტრატორი ხელმოწერის მიზნით ამორჩეველს მიუთითებს აიღოს ინდივიდუალური მოხმარების საწერი კალამი თავისივე ხელით და ამავე საწერი კალმით მან უნდა გააკეთოს არჩევანი ფარული კენჭისყრის კაბინეტში. რა შეიძლება იმ ინდივიდუალურ გამოყენების საწერ კალამს, ყველა უბანზე განთავსებულია სპეციალური დახურული კონტეინერი ისევ პანდემიიდან გამომდინარე, სადაც ამორჩეველს შეუძლია მოათავსოს მიცმიერ ასე ვთქვათ გამოყენებული საწერ კალამი, თუმცა არის შემთხვევები, რომ ამორჩეველს ერთად მაინც ამოხსოვროთ ხოლმე საწერი კალამი. ჩვენ ყოველ შემთხვევაში მაინც თავაზობთ მათ, რომ ეს საწერ კალამი ინდივიდუალური გამოყენებისა და მოათავსონოს ორად განთავსებულ კონტეინერში. ლევან, როგორც ვიცით, აი მიმდინარე არჩევნებზე, წინარჩევნებზე განსხვავებით, ასე თქვა, იმ კაბინაში, სადაც ამომრჩეველმა უნდა მიიღოს ხმა, აღარ იქნება ჩამოფარებული ფარდები. ბუნებრივია, ესეც არის პანდემიისგან განპირობებული, ეს არის სპეციალისტების მიერ ასე თქვა შემოთავაზებული გამოცავალი, როდესაც ფარდა, რომელიც იქნებოდა ყველაზე ხშირად შეხებადი ზედაპირი, რომლის გამოჩენას იქნებოდა შეუძლებელი, თუმცა მოგეხსენებათ, რომ ყველა ამორჩევალს უწევდა შეხება ფარდასთან, რომელიც ჩამოფარებული იყო. თუმცა ასე ვთქვათ, სპეციალისტების ასე ვთქვათ რჩევის გათვალისწინების კომპენსირება მოხდა შემდეგნაირად, რომ ყველა საარჩევნო უბანში საარჩევნო კაბინა, ანუ ფარული კენჭისყრის კაბინა მიბრუნებულია კეთისკენ ისე, რომ მაქსიმალურად იყოს დაცული ამორჩევლის ნიბის ფარულობა. თვითონ რაც შეეხება ზედაპირებს, სადაც ამორჩეველი ახორციელებს მის ასე ვთქვათ კონსტიტუციურ უფლებას, აქტიურ საარჩევნო უფლებას და ხაზავს მისთვის სასურველ კანდიდატებს, იმ ზედაპირების დამუშავება დღის განმავლობაში ხდება რამდენიმეჯერ სპეციალური სიტყვით, იმისთვის რომ არ მოხდეს ხშირად შეხებადი ზედაპირიდან ინფექციის გავრცელება. ლევან, გარდა ასე თქვა ამომრჩევლებისა და კომისიის წევრებისა, უმაზე ბუნებრივია იქნებიან დამკვირვებლები და ზოგ შემთხვევაში ჟურნალისტებიც ადგილზე. საინტერესოა, თუ ვრცელდება რაიმე სახით თქვა დამატებითი რეგულაცია ან რა რეგულაციების დაცვა მოუწოდ ზოგადად ამ გარდა კომისიის წევრებისა სხვა პირებს უბანზე ყოფნისას. ჩვენ ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ, მაგრამ კიდე ერთხელ რომ შევაჯამოთ ზოგადად, რა რეგულაციები არსებობს ზოგადად კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირებთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ გარდა კომისიის წევრებისა, მათ შორის ენკომის წარმომადგენლებიცა, კენჭისყრის პროცესის დაკვირვება გაქვთ, დაკვირვების უფლება გაქვთ ვენ მედიას, დაკვირვების უფლება აქვს ადგილობრივ და საერთაშორისო დამკვირვებელ ორგანიზაციებს და ასევე შესაბამისი საარჩევნო სუბიექტის თითო წარმომადგენელს ერთდროულად ერთ და იგივე საარჩევნო უბანზე.
როგორც უკვე ვთქვით, ყველა ეს პირი ექვემდებარება სავალდებულო თერმოსკრინინგს, ანუ სავალდებულო ტემპერატურის გადამოწმებას კენჭისყრის შენობაში შეცვლამდე. გარდა ამისა, მათთვის სავალდებულოა მთელ დღის განმავლობაში ატარონ ინდივიდუალური ეს პარების პირადი დაცვის საშუალება პირბადე, პირბადის მოხმარების წესების გარღვევა შესაძლებელია გამოიწვიოს ამ პირის მიმართ შესაბამისი მითითების მიცემა და იმ შემთხვევაში თუ პირი ამ მითითებას და კანონის შესაბამის მითითებას არ გაითვალისწინებს, შესაძლებელია მიღებული იქნას გადაწყვეტილება აღნიშნული პირის კენჭისყრიდან გაძევებასთან დაკავშირებით. ძირითადი რეგულაციები სწორედ ეს არის, ზოგადად ასე ვთქვა, ეხება არჩევნებში, არჩევნების მონიტორინგისა და დაკვირვების პროცესში ჩართულ მხარეებს. თუმცა არ არის არი ფიქრობთ რომ მხოლოდ შეზღუდვები და ვალდებულებები არსებობს საარჩევნო ადმინისტრაცია მაქსიმალურად ხელს უწყობს პირებს იმაში რომ მათ უზრუნველყო უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავის ფსიქოლოგიალურად და სიცოცხლის უსაფრთხოება რისთვისაც ჩვენ მაგალითად საჭირო შემთხვევაში ფავაზობთ იგივე ინდივიდუალური გამოყენების საწერკალავს და ბუნებრივია ფავაზობთ ინდივიდუალური მოხმარების ასე ვთქვათ პირბადესაც გარდა იმ კოლექტიური დაცვის საშუალებებისა, რომელზეც უკვე მეგეცაუბრეთ და რომელიც ბუნებრივია მიმართულია როგორც ამორჩევლის, ასევე არჩევნებში ჩართული სხვა მხარეების ჯანმრთელობის დაცვის დაცვაზე და ზოგადად ორიენტირებული ამ. მადლობა ლევან, გარდა ამ თქვათ ამ საარჩევნო პროცესის უბანში მიმდინარე საარჩევნო პროცესის უბნის გარეთ მიმდინარე პროცესებზეც მოხდება დაკვირვება და როგორც ვიცით, საარჩევნო კოდექსში შესაბამისი ცვლილებებია შესული, მათ შორის არის ის რომ უბნიდან ასიმეტრიის შორებით დაუშვებელია ამომრჩევლების სიების ასე ვთქვათ აღრიცხვა, ასევე საარჩევნო აგიტაციების ჩატარება, აი კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ აი ამ ახალ რეგულაციებზე, რომლის დაცვაც მოუწევთ ასე ვთქვათ ადგილზე მისულ პირებს თუ საარჩევნო სუბიექტებს არჩევნების დღეს. რაც შეეხება კანონის განხორციელებულ ცვლილებას, ჩვენ 2020 წლისთვის მსგავსი ტიპის ჩანაწერი უკვე უნდა საარჩევნო კოდექსში, არსებობს 25-მეტრიანი დათქმა, რასაც დაემატა დამატებით რეგულაცია, კერძოდ 100 მეტრის რადიუსზე ამორჩეული შეფერხება, აღრიცხვა და ასე შემდეგ, და განისაზღვრა შესაბამის უფლებამოსილი ორგანოს, რომელმაც ამაზე კონტროლი განახორციელოს. ეს დათქმა შეიძლება განვიხილოთ როგორც არჩევნების თანდევი პროცესი, მაგრამ კენჭისყრის პროცესისგან დამოუკიდებელი პროცესი. შესაბამისად საარჩევნო კომისიის საუბნის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ეს ვერ ექნება რეაგირება ამ კონკრეტულ შემთხვევაზე. თუმცა როგორც უკვე გითხარით, თუ იქნება შესაბამისი ფაქტი, არსებობს შესაბამისი კომპეტენტური ორგანო, რომელმაც ბუნებრივია ამ პროცესსა და ამ ასე ვთქვათ კვირდებაზე უნდა მოახდინოს სათანადო რეაგირება. და როგორც ვიცით, დარღვევის შემთხვევაში გამოიტან მოხდება სამართა დარღვევის ოქმის შედგენილი შესაძლებლობა. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ადმინისტრაციული, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და შესაძლებელია ასეთი ფაქტის ადგენის და ასეთი ფაქტის შემთხვევაში ბუნებრივია პირის მიმართ შედგება ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა ოქმი, რომელიც შესაბამის მუსიკ ორგანოს უნდა გადაიქცეს ამ შემთხვევაში, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას და ვერდიქტს ამ კონკრეტულ მომენტებთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, ზოგადად ეს ასე ვთქვათ რეგულაცია, რომელიც შესრულებადია და დარწმუნებული ვარ, რომ დადებითად იმოქმედებს ზოგადად საარჩევნო გარემოზე, თუმცა როგორც გითხარით, ეს უშუალოდ ეს პროცესთან შემდგომში პროცედურული თვალსაზრისით ამბობ, ალბათ ნაკლებად შემდგომში და ნაკლებ ვთქვათ გავლენის მომხდენი და ასე აა ლევან, თუ შეიძლება კიდევ ერთხელ გავუსვით ხაზი, რომ ასე ვთქვათ, ასიმეტრიის რადიუსზე არ შეიძლება სხვადასხვა ადამიანების დაჯგუფებების ასე ვთქვათ ყოფნა ტერიტორიაზე, ასევე საარჩევნო ასე ვთქვათ სააგიტაციო მასალის გავრცელება და სხვა პარტიული ნიშნების ასე ვთქვათ უბნის ტერიტორიაზე მიკრა ან გამოფენა ან თუნდაც ჩაცმა გარკვეული დანის ამოსის. კეთილი, მოკლედ კიდე ერთხელ რომ გითხრათ, ანუ საარჩევნო კოდექსის შესაბამის მუხლში არის 55 მუხლში განხორციელებული ცვლების შესაბამისად 25 მეტრიანი ასე ვთქვათ დისტანციას კენჭისყრის შენობიდან არის დადგენილი იმისთვის, რომ ამ რადიუსში ამ დაშორებულ აკრძალული აგიტაციო მასალებით ასე ვთქვათ განთავსება და რაც შეეხება ასიმეტრიის მანძილზე, ასე ვთქვათ ამორჩევლის ფიზიკურად გადაადგილების შეფერხება ასევე დაუშვებელია კითხვის დღეს
ამავე დისტანციიდან ადამიანების შეკრება და ამორჩეულების აღრიცხვა. რაც ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვამბობ, რაზე რეაგირებაც არ წარმოადგენს თვითონ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის კომპეტენციას და შეუძლებელია კენჭისყრის შემოგვიდან 100 მეტრის ან 25 მეტრის რადიუსზე მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. რაც შეეხება ხსენებულ აგიტაციო მოცემულობას, კანონის მიხედვით ამოხსნას ექვემდებარება კენჭისყრის დღეს, ის გადავწდება ასე ვთქვათ, კენჭისყრის შენობიდან 25 მეტრის რადიუსზე, რაც შეეხება ჩვეულებრივი მოქალაქეების შეკრება, ასე ვთქვათ, ეს ჩვეულებრივი მოქალაქეების შეკრება ბუნებრივია ამის აკრძალვას, ალბათ ის ნორმა არ გულისხმობს, თუმცა ნორმის ვთქვათ, ნორმაზე რეაგირება, როგორც უკვე გითხარი, ამ დადგენილ წესზე რეაგირება წარმოადგენს შესაბამისი კომპეტენტური ორგანოს უფლებამოსილებას და საბოლოო გადაწყვეტილების მიღებას, ასე ბუნებრივია ადმინისტრაციული თანამდებობის ოქმის შედგენაზე ან პირიქით თუ არის მასთან დაკავშირებით ამ წესზე. ლევან, ასევე რომ უყოთ ჩვენს მაყურებელს, როგორც ვიცით, მიმდინარე არჩევნები გწოთ, მიმდინარე არჩევნებზე ასევე მოხდება ვიდეო რეგისტრატორების საშუალებით ხმის დათვლის პროცესის დაფიქსირება, რომელიც ასევე შემდეგ, როდესაც საარჩევნო კომისიებში გადაიგზავნება ეს შეჯამებული ოქმები, ამისი ლაივ ტრანსლაციაც მოხდება საზოგადოებისთვის. სწორად გეთანხმებით, ესეც არის სიახლე ამ კონკრეტული არჩევნებისთვის. ეს ასე ვთქვათ, სპეციალური დადგენილება მიიღოს ეროვნული საარჩევნო კომისიამ, რომელიც მიხედვით ხმის დათვლის აკენჩის შედეგების პროცესების ვიდეო გადაღება, ვიდეო ფიქსაცია მოხდება. ეს ასე ვთქვათ, ვიდეო ფირი, რომელიც უწყვეტ რეჟიმში დაფიქსირებს ამ ასე ვთქვათ, პროცესს გადაეცემა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც თავის მხრივ ამ ასე ვთქვათ, პროცესს ვიდეოზე დაფიქსირებულს განათავსებს ასე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში და ის ღმერთსაც რომ იქნება ბუნებრივია ნებისმიერ დაინტერესებული პირის. ამიცოდ მინდა გითხრათ, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია მზად არის ჩვენ საარჩევნო გუნდს გადავეცით შესაბამისი ტექნიკური საშუალებები და გარდა ტექნიკური საშუალებებისა ბუნებრივია მას შესაბამისი სწორნა და უნარჩვევების არსებობაც ჭირდებოდა საარჩევნო ბაზაზეც. ამიცოდ იგივე დადგენილებით განსაზღვრული წესით გამოვავლინეთ სწორედ რომ პარტიების მიერ დანიშნული კომისიის წევრები, რომელთაც ექნებათ უფლება და შესაძლებლობა და გარკვეულ მოვალეობაც იმის, რომ მიადევნონ თავყური ამ პროცესს, იმისთვის, რომ კიდევ უფრო სანდო და გამჭვირვალო იყოს ზოგადად ეს პროცესი და როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, აბსოლუტურად გეთანხმებით შემოჯამებელი ოქმებით და სხვა დოკუმენტაციის საარჩევნო კომისიის დახმარების შემდეგ აღნიშნული, ასე ვთქვათ, ვიდეო ფიქსაციის ანუ ვიდეო გადაღებისთვის განკუთვნილი აპარატურაც დაბრუნდება საარჩევნო კომისიას და ჩვენი ცხრილ გადავცემ ცენტრალურ კომისიას უზრუნველყოფს ამის ტექნიკურ სხვა დამუშავებას და ინტერნეტზე. მადლობა ლევან, ფაქტობრივად ეს იყო ასე ვთქვათ ყველა კითხვა რაც მე მქონდა, თუ რა იმას დამატება გსურთ და პროცესთან მიმართებაში თუ არა შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დიდი დავამატებ, მადლობა ინტერესისთვის, მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა იმ მედია ზოგადად თქვენ კონკრეტულად და ზოგადად ყველა მედია საშუალებას, მათ შორის ბორჯომის მოკომენტაცია პრესა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებების წარმოადგენლებს, რომ საშუალებას გვაძლევს, რომ ამორჩეულებს მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ზოგადად სიახლეებთან დაკავშირებით, კენჭისყრის პროცესთან დაკავშირებით და შესაბამისად ისე და ისევ შემძლე გამომეორე ერთი რამე, თავი ის თქვა დევიზი ამ კონკრეტული არჩევნების არის თქვენ ერთად ვატარებთ არჩევნებს და ამის თვალსაჩინო გამოხატულება ასე თქვა თქვენი ჩართულობა და თქვენი ინტერესი ზოგადად იმ სიახლეების მიმართ რაც გამომდებლობა და მე ჯანმრთელობას და წარმატებას ვუსურებ მომრჩეველს და ჯანმრთელობას და წარმატებას ვუსურებ ყველა კანდიდატს. მადლობა. მას ვისურვებ თქვენ საინტერესო გუნდსაც. მადლობა დიდი. ჩვენს მაყურებელს შევახსენე, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიმოახლოვდა, საუბრობდით 2 ოქტომბრის არჩევნებზე, კენჭისყრის დღეზე, რა რეგულაციები ჩატარდება 2 ოქტომბრის არჩევნები და რა არის საზოგადოდ ადგილობრივი თვალთვალების არჩევნები. ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენ გვერდობა და ბორჯომის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ლევან დევიძე, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში ჩართვისთვის. ჩვენს მაყურებელს კი კვლავ შევახსენებ, რომ შემოგერთებით მომდევნო კვირას ახალი თემით ნახვამდის.